ლოცვის აზრი, ლოცვის არსი და ლოცვის მოტივაცია ის კი არ არის ეს მინდა ის მინდა ის მინდა ის მინდა. არა, ის რომ ღმერთის შვილობა გინდა, შენ ღმერთი გინდა რომ შენი мама იყოს, მეტი რომ არაფერი არ გინდა. მაგრამ იმისათვის რომ ღმერთი შენი мама იყოს, мамаოს მე მოყვება ჩვენო, რომელი ხარ, წმინდა იყავ და ასე შემდეგ და ერთ-ერთი რაც არის მომიტევე ვითარცა მე მიუტევებ. გახსოვთ ერთ ადგილას ამბობს, იყავით გულმოწყანე, ვითარცა გულმოწყალე, ვითარცა თქვენი ზეციური мамаა გულმოწყალე. მიმტევებლობა ისე როგორც мама მიუტევებს. ნახე, მომიტევე თანანადებნი, როგორც მე ჩვენ მიუტევებთ. მომიტევე როგორც ჩვენ მიუტევებთ. როგორც ჩვენ მიუტევებთ სხვას, ისე მომიტევე. და მე მახსოვს ამავე დროს რომ ღმერთი აბსოლუტურად გულმოწყალია. სისავსია გულმოწყალების. ესე იგი, მე ხო მინდა რომ სრულად მომიტევოს და მჯერა რომ სრულად მომიტევებს, იმიტომ რომ ღმერთი გულმოწყალია, ღმერთი ყველას, ყველაფერს უტევებს. მიუტევებს აბსოლუტურად ყველას. თუ ადამიანებს დაიტიეკ სხვა საკითხია. ნახეთ, იმისათვის რომ მე ღმერთის შვილი გავხდე, მე უნდა მსგავსი გულმოწყალება ქონდეს, მე რომ ადამიანს უყურებ, აი საზღარ ადამიანს უყურებ. აუ ეს ვინ არის ფიქრო? და მე ქრისტიანი თუ ვარ, მე უნდა მახსოვდეს, რომ მას ღმერთი აპატიებს. შენ რა გინდა კაცო? ის ცოცხალი რომ დადის, აი ხო საზღარია. ხო, აი რა შეება კაცის კვლელია, უბედურია. ცოცხალი დადის. ესე იგი, იმიტომ რომ ღმერთი მას პატიებს. ეგ შენი საქმე არ არის, რატომ არის და ას რატო პატიებს, როგორ პატიებს? ეგ შენი საქმე არ არის. შენ მარტო ერთი რამ იცი, თუ მოწმუნე ხარ. ღმერთი პატიებს და გავალდებულებს, რომ შენ მას ასევე აპატიო. ანუ ისე თქვა მინდა მე, რომ ის რომ ჩვენი რწმენა ლოგიკურად განვითარდეს, რადგან ჩვენ ვიცით, რომ ღმერთი არის, ჩვენ ღმერთს მიუბაძოთ და ჩვენ სინდისი გავიფაქიზოთ და ამაში გვეხმარება მოყვასი. მოყვასი ნებისმიერი, რომელიც ღმერთს უყვარს. ღმერთს უყვარს და მე ვალდებული ვარ, მეც მიყვარდეს. თუ ადამიანი ასე განვითარდება და თუ ადამიანისათვის ღმერთისადმი რწმენა, მოყვასისადმი რწმენის თანხვედრია და ტოლფასია და ერთ მსგავსი ცნება, გახსოვთ როგორ ამბობს, რა რომელია დიდი ცნება, გიყვარდეს ღმერთი მთელი შენი არსებით და მსგავსი ამისი გიყვარდეს მოყვასი. ანუ თუ ადამიანი ნაკლებად გიყვარს ვიდრე ღმერთი, შენ ქრისტიანი არ ხარ. თუ შენ შეგიძლია რომ ადამიანს ჩვენ დაგვიბღერია კიდევაც და ჩვენ გულს მოუძულებია, მიმიფურთხებია ჩემი გულისათვის, რომელსაც შეუძლია ვიღაცა მოიძულოს. და ის მიფურთხება ჩვენ აღთქმა გვაქვს დადებული ფუიეშმაქს და ყველა იმ საქმეებს და ყველა იმ ანგელოზებს და ყველაფერს, რომელიც აქეთკენ მიბიძგებს. მიმიფურთხებია ჩემი გულისთვის, რომელსაც შეუძლია სხვისი მოძულება. ეს არის საკუთარი თავის უარყოფის ერთ-ერთი გამოვლინება. ამის გარეშე ქრისტიანი ვერ იქნება. და შენ როდესაც ესე იგი გაგწმენა ღვთისადმი, აღმოაჩენ, რომ სხვანაირად შეუძლებელი იყო ქრისტიანი, თუ მოყვასისადმი დამოკიდებულება ზუსტად ისეთი არ აქვს, როგორც ღმერთს აქვს. ეს არის შენთვის ნიშნული. ჩვენ კიდე საწინააღმდეგოს ვაკეთებ, საწინააღმდეგოს ხედავთ. პირიქით, გაგულისებულები ვარ. პირიქით, არ გსურს მოყვას ვაპატიოთ, არ გსურს მის სიყვარული. იმიტომ რომ ის დამნაშავია და შენ ვინახარ? შენ ვინახარ? ხო ხარ მართალი? ხო ხარ შენ იმის მსაჯული? ესე იგი, ხო იკავებ შენ ღმერთის ადგილს? ის ვინც ღმერთის ადგილი დაიკავა, ვინ არის? რა ქვია იმას? ვინც მოინდომა ეს? სატანა ქვია. გესმით, ეშმაკს ბაძავ და არა ღმერთს, აი ამ შენი საქციელი და იძახე ხა ქრისტიანი ვარო. თუ ადამიანი ამ მიმართულებით ასე განვითარდება, შეუძლებელია რომ ღმერთი, რომელიც ადამიანად მოვიდა 2000 წლის წინ, მაგრამ როცა შენთან მოვა, ცოდნით, ინფორმაციით, ა ღმერთი ადამიანად მოსულა, გავიგე, არ უყავი ქრისტიანი აქამდე, ღმერთი ადამიანად მოსულა, გამოცხადებით, გულს შეეხება, შენ იცნობ მას და მიხვდები. იმიტომ რომ ნახეთ როგორ არის, ღმერთის სიყვარული და ძველი აღთქმაში ღმერთი განკაცებული ხო არისო ჯერ, ადამიანად მოსული ხო არისო, ძველი აღთქმის ცნება ეს, ახალი აღთქმის ცნება კი არ არის, გიყვარდეს ღმერთი და გიყვარდეს მოყვასი, ეს არის ერთ ეგივე თანაბარი ცნებები. აი ეს ორი ცნება, გიყვარდეს ღმერთი და გიყვარდეს ადამიანი, ღვთის განკაცებით გაერთიანდა, იმიტომ რომ იესო ქრისტე ღმერთიც არის და ადამიანიც არის და
ვისაც ღმერთი უყვარდა, მაგრამ ადამიანი არ უყვარდა, ქრისტე ვერ იცნო, ვერ იცნო. შეიძულა კიდევაც. ასე რომ თუ ჩვენ წმენა მოგვეცა და ვართ ამისათვის, ამიტომ მოწოდებულნი, თანმიმდევრულნი უნდა ვიყოთ, რომ ჩვენ გავხდეთ ნამდვილი ქრისტიანები და ჩვენთვის კერპი კი არ შევქმნათ ღმერთისა. და ის კერპიები სინამდვილე ეშმაკია და ეშმაკ შეპყრობილები ხდებით. მე რა რომ აღსარებელი ხარ, მე რა რომ აზიარებელი ხარ. ვერ წარმოიდგენთ, ესე იგი, გულში რო ქრისტეს მაგივრად კერპი როყავს და პრეტენზია რომ აქვს მართლმადიდებლობაზე ადამიანს, რომ არის აღსარებელი და მაზიარებელი, ამაზე საშინელი ადამიანი არ არსებობს. ეს არის ყველაზე საშინელი მდგომარეობა ადამიანის. როცა ის არის აღსარებელი, მაზიარებელი, ყველაფერ წეს იცავს და ლოცულობს, ყველაფერს აკეთებს, ასკეტია და შიგნით ქრისტეს მაგივრად ქრისტეს სახელით სხვა რაღაცა უზის. ამაზე საშინელი ადამიანი არ არსებობს. ეს არის ფარისევლობის უმაღლესი გამოხატულება, რომელსაც ზულს ქრისტე სინამდვილეში.